გვეუბნებიან, რომ მოცემული გრაფიკი პროპორციულ დამოკიდებულებას ასახავს და გვაინტერესებს, რის იტოლია პროპორციულობის კოეფიციენტი Y-სა და X შორის. მოდი გავახსენოთ, რა არის პროპორციულობის კოეფიციენტი. პროპორციულობის კოეფიციენტი არის რაღაცა რიცხვი, რომელზეც უნდა გამომრავლო X-ი, რომ მივიღო Y. და აი, პატარა ცხრილი გავაკეთოთ და უცებ გამოჩნდება რა იგულისხმება. ესე იგი, ავიღოთ აქეთ X-ი და აქეთ Y და ვნახოთ, როცა X-ი 0-ია, ხედავთ, რომ Y-იც არის 0. როცა X-ი არის 1, Y-ი არის 3. როცა X-ია 2, Y-ი არის 6. Y-ი არის 6. ეხლა, რაზე უნდა გავამრავლო 1, რომ მივიღო 3? ანუ როგორ მოვხვდე 1-დან 3-ში, ხო? X-ი რაზე უნდა გავამრავლო, რომ მივიღო Y-ი, როცა X-ია 1? უნდა გავამრავლო 3-ზე. ანალოგიურად, როცა X-ია 2, 3-ზე თუ გავამრავლებ, მივიღებ 6. და ნუ 0-საც იგივე კმაყოფილდება, ხო? სხვაგვარად, შემიძლია ვთქვა, რომ Y არის რაღაცა K რიცხვჯერ X-ის ტოლი. ეს K არის ის რიცხვი, რაზეც უნდა გავამრავლო X-ი, რომ მივიღო Y. და აი, როგორც ხედავთ, ყველა შემთხვევაში დავინახეთ, რომ თუ K არის 3, ეს მუშაობს. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, X-ი უნდა გამრავლდეს 3-ზე, რომ მივიღოთ Y. ესე იგი, K არის თურმე 3-ის ტოლი. და სწორედ ეს K არის პროპორციულობის კოეფიციენტი. აღარ დავწერე სრული სიტყვები.